გამარჯობა. დღეს ვიწყებთ ჩაღრმავებას ერთ ძალიან ცნობილ ლეკში. ნიკოლოზ ბარათაშვილის მერანზია საუბარი. ალბათ ყველას გვსმენია, მაგრამ ხომ იცი ყოველ ჯერზე რაღაც ახალს აღმოაჩენ. კი, ნამდვილად. მერანი ერთ-ერთი ისეთი ტექსტია, რომ სულ შეგიძლია იკითხო და იფიქრო. ჩვენი მიზანიც სწორედ ეს არის, რომ შენთან ერთად კიდევ ერთხელ გავიაროთ ეს სიმბოლოები, მთავარი იდეები. ხო, ვეცადოთ გავშალოთ ეს მთავარი ხაზები, ბედთან ბრძოლა, თავისუფლების ეს დაუოკებელი ძიება და ის მსხვერპლიც, რაზეც მიდის გმირი. ძალიან კარგი. მოდი მაშინ დავიწყოთ იმ მთავარი კონფლიქტით. მხედარი ხომ პირდაპირ უპირისპირდება ბედს, მერანს ეუბნება, ზღვარი გადალახეო. ეს ხომ წარმოუდგენელი ძალისხმევაა. დიახ, ეს პირდაპირი გამოწვევაა და გმირიც როგორია, შეუპოვარი. მარტო სიმამაცე კი არა, ის მზადაა სრული. ყველაფრის დათმობაზე. ხო, ეგ სიტყვები მახსოვს. რა მოვშორდე ჩემსა მამულსა? ზუსტად. მოვაკლდეს სწორთა და მეგობართა. ანუ, ისტოვებს ყველაფერს, რაც ძვირფასია. სამშობლოს, ოჯახს, მეგობრებს და რისთვის? ერთი იდეალისთვის, თავისუფლებისთვის. ეს არის აბსოლუტური თავგანწირვა, ფაქტობრივად. თან ამ გზაზე მარტო არ არის. სიმბოლური თანამგზავრები ხავს, ხომ? მერანი და შავი ყორანი. ამად გარეშე ალბათ ლექს ვერც გავიგებთ ბოლომდე, რას ნიშნავს ესენი? კი, ცენტრალური სიმბოლოებია. მერანი, რა თქმა უნდა, ცხენზე ბევრად მეტია. ეს არის სწრაფვა, ეს არის დაუმორჩილებლობა, ბრძოლის იარაღი შეიძლება ითქვას. თვითონ მოძრაობის სიმბოლოა. დიახ. ხოლო შავი ყორანი, რომელიც უკან მოსჩხავის, ისიც მეტია, ვიდრე უბრალოდ სიკვდილის მოახლოვების ნიშანი. ის უფრო გარდაუვალობაა, ტრაგედია, რომელიც სულ თანსდევს. მაგრამ ვერ აჩერებს, ხო? ვერ აჩერებს, ესაა მთავარი. მისი ჩხავილი უბრალოდ ფონია ამ შეუჩერებელი რბოლის. აუბედითი, მაგრამ მაინც ფონი. ხო, და ამ ფონზე გმირი მაინც წინ მიიწევს. საინტერესოა ისიც, რომ დარდს თითქოს მხოლოდ ვარსკვლავებს უზიარებს. ეს მარტო სულობა. კი, ესეც რომანტიკული პოეზიისთვის დამახასიათებელია. მაგრამ აქ მგონი უფრო ღრმა დატვირთვა აქვს. ეს კოსმიური მარტობა თითქოს კიდევ უფრო ამძაფრებს მისი არჩევანის სიმძიმეს. მაგრამ ეს ბრძოლა მხოლოდ პირადი ხო არ არის? არა, რა თქმა უნდა. და აქ ჩანს უკვე ჰუმანისტური განზომილება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გახსოვს ის სტრიქონი, ცუდად ხომ მაინც არა ჩაივლის, ეს განწირული სულისკვეთება. კი. ანუ ხდება, რომ შეიძლება დამარცხდეს, მაგრამ მისი ბრძოლა მაინც აზრიანია. სუსტად, თითქოს იმედოვნებს, რომ ეს თავგანწირვა სხვას, მომავალს გამოადგება. გზას გაუკვალავს. მოძმესა ჩემსა, ახსენებს. დიახ, მოძმესა ჩემსა. მომავალ თაობაზე ფიქრობს, რომელსაც მისი გაკვალული გზა უვალი დაეხმარება და შეუპოვრად მას ხუნეთვის შავის ბედის წინ გამოუხროლდეს. ეს არის ფაქტობრივად პასუხისმგებლობა მომავლის წინაშე. ეს პირად ტრაგედიაზე მაღლა დგას. აბსოლუტურად. და ხომ არ შეიძლება, რომ ეს ბრძოლა მხოლოდ ბედისწერის წინააღმდეგ კი არა? არამედ იმ კონკრეტული გარემოს წინააღმდეგაც იყოს მიმართული. იმ სინამდვილის, სადაც პოეტი თავს სულით ობლად გრძნობდა, როგორც ამბობენ ხოლმე. რა თქმა უნდა, ესეც არის, ეს არის ერთგვარი ამბოხი, როგორც გარეგანი, თქვათ სოციალური, შეიძლება პოლიტიკურიც კი, ასევე შინაგანი, იმ ფატალური წინასწარ განსაზღვრულობის წინააღმდეგ. ხო, და ამ მოძრაობას, ამ რბოლას რიტმიც ხომ უწყობს ხელს? კი, ნამდვილად. 20 და 14 მარცვლიანი სტრიქონების მონაცვლეობა. ეს ქმნის გალოპის, შეუჩერებელი ლტოლვის შეგრძნებას. თითქმის მანიაკალური. ესე იგი, თუ შევაჯამებთ, მერანი არ არის უბრალოდ ლექსი გმირზე, რომელიც ბედს ებრძვის. ეს უფრო მანიფესტია თავისუფლების ღირებულებაზე, არა? დიახ, ჰიმნია თავისუფლების აბსოლუტურ ღირებულებაზე და ასევე თავგანწირვის აუცილებლობაზე დიდი იდეალურებისთვის და იმ კვალზე, რასაც ეს ბრძოლა ტოვებს, მომავლისთვის. ამეთ თავად ეს პროცესი, ეს სულისკვეთება და ის გზავნილი, რომელიც სხვებს რჩებათ. და ბოლოს, ასეთი კითხვა მაქვს შენთვის როგორც მსმენელისთვის.
როგორ ფიქრობ, რამდენად აქტუალურია დღეს ბარათაშვილის ეს მოწოდება, რამდენად გვესმის ეს ხმა? აი ეს შეუპოვრად გამოუქროლო შენი უნე, იმ თანამედროვე გამოწვევების წინაშე, რასაც ყოველდღე ვაწყდებით. მართლაც, ამაზე დაფიქრება ღირს.